გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობ. სარკინიგზო კატასტროფა ინდოეთში, ქალაქ მუმბაიში ორი მატარებელი ერთმანეთს შეეჯახა. დაღუპულთა შესახებ ამ დროისთვის ინფორმაცია არ ვრცელდება. ავარიის შედეგად რამდენიმე მგზავრი მძიმედ დაშავდა. ავარიის სავარაუდო მიზეზად სასიგნალო სისტემის მწყობრიდან გამოსვლა სახელდება. მატარებელი ბაქანზე 15 წუთით შემადგენლობის გაგრილების მიზნით გაჩერდა. როგორც კი დაიძრა, მეორე მატარებელი შეეჯახა. ბევრი მგზავრი დაშავდა, მათ შორის არიან ბავშვები და მოხუცები. 13 პატიმარი დაიღუპა და ათეულობით დაშავდა თურქეთის ციხეში მომხდარი ხანძრის შედეგად. შემთხვევა ქალაქ სანლიურფაში მოხდა. ცეცხლის გამომწვევ მიზეზად ციხეში მომხდარი ბუნტი სახელდება, თუმცა ამ ინფორმაციას საპატიმროს ადმინისტრაცია არ ადასტურებს. თურქული მედიის ცნობით საპატიმროში საკნები გადატვირთულია. საფრანგეთში საპარლამენტო არჩევნების მეორე რაუნდი მიმდინარეობს. არჩევნების შედეგები საღამოს 8 საათზე გახდება ცნობილი. გამოკითხვის მიხედვით არჩევნებში მოქმედი პრეზიდენტის პარტია იმარჯვებს 577 ადგილიან ეროვნული ანსამბლეაში სოციალისტები სავარაუდოდ 289 ადგილს მიიღებენ. ჩვენ თავს უნდა უკითხოთ თუ რას ვაპირებთ. ფინანსური კრიზისი ხრმავდება. პრობლემა არა მარტო საბერძნეთს, სხვა ქვეყნებსაც აქვთ, მათ შორის საფრანგეთსაც. ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტს დიდი ხვრელი გაუჩნდა. ევროპის ყურადღება დღეს საბერძნეთისკენ არის მიპყრობილი. არჩევნების შედეგები ევროკავშირთან მომავალი ურთიერთობის და ქვეყნის ევროზონაში დარჩენის საკითხს განსაზღვრავს. ბოლო გამოკითხვის მიხედვით თითქმის ერთნაირი მხარდაჭერა აქვთ ახალ დემოკრატებს და რადიკალთა პარტია სირიზას. სირიზა გამარჯვების შემთხვევაში ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას არაპირებს, რასაც შეიძლება საბერძნეთის ევროზონიდან გასვლა მოხდეს. ახალი დემოკრატები კი პირობასდებენ, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში საბერძნეთი ევროზონაში დარჩება. ყოფილი გენერალი ან ისლამისტთა ლიდერი ეგვიპტელებმა დღეს არჩევანი უნდა გააკეთონ. აჰმედ შაფიკი ექს-პრეზიდენტის ჰოსნი მუბარაკის მთავრობის წევრია. მაჰმუდ მორსი კი რადიკალური პარტია ძმები მუსლიმანების. საპრეზიდენტო არჩევნებში მორსის გამარჯვების შემთხვევაში ეგვიპტეში ისლამური დემოკრატია დამყარდება. ეგვიპტელთან ნაწილს კი შიში აქვს, შაფიკის გამარჯვების შემთხვევაში შესაძლოა ძველი დიქტატურა დაბრუნდეს. ჩემი ბიულეტენი გავაფუჭე, არც ერთ კანდიდატს არ მივეციხმა. მე შვილ მკვდარი დედა ვარ. ჩემი ვაჟი ტაჰრირის მოედანზე აქციების დროს მოკლეს. იგივე მეორდება და ამიტომაც არავის ვემხრობი. არც ძველი რეჟიმის დაბრუნება მინდა და არც ძმების მუსლიმნების მოსვლა. სირიაში გაეროს დამკვირვებლებმა დღეს მისია შეწყვიტეს. ძალადობის მასშტაბების გაზრდის გამო მონიტორთა ჯგუფი იძულებულია სასტუმროში დარჩეს. სირიის მთავრობა და ოპოზიცია 12 აპრილის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას არასრულებენ. კოფი ანანის სამშვიდობო გეგმამ კრახი განიცადა. ქვეყანაში სამოქალაქო ომი მე-15 თვეა გრძელდება. დაღუპულია 10000-ზე მეტი ადამიანი.